დაემუქრა სოსო ჯაჭვლიანის ოჯახზე მკლავჭიდის ფედერაციის პრეზიდენტის ცოლს ნიღბიანი პირი დახვდა და სიცოცხლის მოსპობით დაემუქრა. ამას წინ უძღოდა თავდასხმა თავად ჯაჭვლიანზე, რომელსაც დახვდნენ და კვერცხები დაუშინეს. ოჯახს სამართალდამცავი ორგანოსთვის არ მიუმართავს, რადგან საგამოძიებო უწყებას უნდობლობას უცხადებს და გამოძიების სწორად წარმართვის იმედი არ აქვს. ჩვენი კორესპონდენტი ნინო ვარძელაშვილი მუშაობს ამ თემაზე და ის პირდაპირ ეთერში გვიერთდება. ნინო, გისმენთ? დიახ, ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ სოსო ჯაჭვლიანის მეუღლეს, ის დეტალურად გვიყვება იმ შემთხვევის შესახებ, რომელიც გუშინ ღამე მოხდა მის სახლთან მიმდებარე ტერიტორიაზე გაჩერებასთან, როდესაც ის იყო შვილებთან ერთად, დახვდა მისთვის უცნობი პიროვნება, რომელსაც ეკეთა ნიღაბი, ამიტომ ის ვერ აკეთებს იდენტიფიცირებას, ვინ იყო დამხვედრი, და მან უთხრა, რომ სოსო ჯაჭვლიანი თუ კი არ წავიდოდა ფედერაციიდან, მაშინ მის ოჯახს შეექმნებოდა და პრობლემები. ეს სოსო ჯაჭვლიანის მეუღლე ამას უკავშირებს უშუალოდ ფედერაციაში მიმდინარე მოვლენებს და ამბობს, რომ ამ რამდენიმე წლის განმავლობაში სოსო ჯაჭვლიანს ჰქონდა პრობლემები ფედერაციაში, თუმცა ოჯახის მისამართით მუქარა არის უკვე მეტისმეტი. რაც შეეხება მიმართა თუ არა შინაგან საქმეთა სამინისტროს ჯაჭვლიანის ცოლმა, ირმა ჯაჭვლიანი ამბობს, რომ ის არ თვლის ამ პერიოდში მიზანშეწონილად შინაგან საქმეთა სამინისტროსთვის მიმართვას, რადგან არენდობიან გამოძიებას და ამბობენ, რომ აზრი არ აქვს. ირმა ჯაჭვლიანი დეტალურად იხსენებს ჩვენთან საუბარში აი ამ მონაკვეთს. შულებსაც რამდენსაც ვიცი იყო მუქარად. იცით რა, ეს ძნელად ეხებოდა ოჯახს. ეს მე ამაში მესამე შვილი მყავს და ამაში ოჯახს რო მიხსენებენ, ამაში რა თქმა უნდა შულებს შედის. და არ განაცხადეთ თქვენ პოლიციაში ან სადმე ამ მუქარში? არა, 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 რა საკუთრ რა პოლიციაში. იქ ისეთი დაბნეული ვიყავით, ისეთი შეშინებული ვიყავით მოუბოდი სახში. აცაპირებთ რო განაცხადოთ? მე ესეთი განაცხადება ვიღებ, ასეთაც არ განაცხადებ, იმიტომ რომ აზრი არ აქვს. არენდობით პოლიციას თუ რა? არა, არა, მამდი, არა, ამ სიტუაციაში არა. ფორმულა ცოტა ხნის წინ ესაუბრა სოსო ჯაჭვლიანსაც. სოსო ჯაჭვლიანი ხელს ადებს უშუალოდ გიორგი არეშიძეს, რომელიც არის კახიკალაძის ცოლის ძმა. გიორგი არეშიძე პირადად შეხვდა მკლავჭიდელებს და მან ამ შეხვედრაზე გაიმართა ეს დისკუსია სოსო ჯაჭვლიანთან დაკავშირებით და არეშიძის პირით შეუთვალეს სოსო ჯაჭვლიანს, რომ მას უნდა დაეტოვებინა ფედერაცია. სოსო ჯაჭვლიანი ამბობს, რომ ამ ეს გადასცა ერთ-ერთმა ცნობილმა ადამიანმა ამ შეხვედრის შესახებ და პირდაპირ გზავნილი იყო ის, რომ სოსო ჯაჭვლიანი უნდა წასულიყო ფედერაციიდან, სხვა შემთხვევაში მას და ოჯახს ექნებოდათ პრობლემები. ამბობს ის, რომ არ ჰქონდა სურვილი საერთოდ ამ თემაზე საუბრის, თუმცა მას შემდეგ, რაც ოჯახს დაემუქრნენ, იძულებული გახდა, რომ ესაუბრა ამ ყველაფერთან დაკავშირებით. ჯაჭვლიანს ვკითხეთ ასევე, ხომ არ უკავშირდებათ ეს მოვლენები მიმდინარე საპარლამენტო არჩევნებს და იმას, რომ ის აღარ არის დაკავშირებული ქართულ ოცნებასთან? ჯაჭვლიანი ჯერჯერობით ამ თემაზე ღიად არ საუბრობს, ამბობს, რომ რამდენიმე საკითხი აქვს დასაზუსტებელი და ამის შემდეგ უკვე აპირებს, რომ ღიად განაცხადოს პოლიტიკურ კონტექსტთან დაკავშირებითაც. ისი თუ შენ მართალი ხარ თუ მწყვალი ხარ თუ რაც გინდა იყავიო, ტელევიზიები ჩვენი არისო და შავტიას აგიგორებსო და ვერი გახსოვთ ეხლა რაც მოხდა. გამგეობის ხდომა ტარდებოდა, იქ შემოვარდნენ, იყო ერთი ამბავი ცივილი ვითომ ჩასშლა უნდა და ამ გამგეობის მოწილების თიალა ირსება იქ, როცა ოჯახის წევს ქალს მეუღლეს ვიღაცა დახვდება ქუჩაში და დაემუქრება. თქვენ უკავშირებთ ლუთიძეს და მაგ ჯგუფს, ხო? კაბა, მე ვერავის ვერ დაუკავშირებ. გამგეობის ხდომა კლავჭიდის ფედერაციის გამართა რამდენიმე დღის წინ, შაბათს, სადაც მოხდა დაპირისპირება. დაპირისპირებული ჯგუფი შეუერთდა სოსო ჯაჭვლიანს, მათ შორის იყვნენ კლავჭიდელებიც, მათ შორის რეზოლუციძეც, და სოსო ჯაჭვლიანს ითხოვდნენ, რომ დაეტოვებინა თანამდებობა, მას ესროლეს კვერცხები, წყლის ბოთლი და ასე შემდეგ. და სოსო ჯაჭვლიანი სწორედ აი ამ დაპირისპირებულ ჯგუფს უკავშირებს მას მუქარასა და შანტაჟს. მადლობა ნინო. ნინო ვარძელაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.